ძალიან მეშინია, რომ ჩემ შვილებს ვერ დავინახავ, მაგრამ მაქვს მაინც იმედი იმისა, რომ მამაჩემი არ დავტოვებს ისე და ღმერთი დამეხმარება. Ты хочешь, чтоб я жила бы? Очень. Ну, типа, нормально жить, как нормальный ребенок. პირველად გავიგე მაგ ჩემ იმას და ავადმყოფობას და იანვარში ვიყავი ცუდად რაც და ოდნავ მქონდა სისხლდენები და გავიკეთე პაპ-ტესტი და პაპ-ტესტი რო გავიკეთე და აღმომიჩნდა საშვილოსნოს ყიბო. ეხლა უნდა გამიკეთდეს ოპერაცია და უნდა აღმოიღოს მთლიანად ყველაფერი საშვილოსნო და შარდის ბუშტი და მაგრამ ეს სტომები მაინც დარჩება. სოციალურის გარდა მე არაფერი არა მაქვს შემოსავალი. დრო ეხლა რო დამჭირდება მე რეაბილიტაციისთვის წამლები, მე ეხლაც მჭირდება გამაყუჩებლები სტომებით გამოსაწვდელად და ძალიან ბევრი თანხა მიდის მაგაზე და უბრალოდ ბავშვებსაც უნდათ რაღაცა და ხანდახან გული უკვე მინდის იმაზე, რომ ბავშვებს რაღაცა უნდათ და იმის საშუალებაც რომ არა მაქვს, რომ გაუკეთო ბავშვებს. მაგის იმედი მაქვს. რომ ღმერთი არ გამძირავს მე მაინც..